აქცია გრძელდება რუსთაველის გამზირზე, სადაც საკანონმდებლო ორგანოსთან უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტის მოწინააღმდეგეები არიან შეკრებილები. მათი ნაწილი საკანონმდებლო ორგანოსთან დღეს მსვლელობით ექსპო ჯორჯიას მიმდებარე ტერიტორიიდან მივიდა. მეორე ნაწილი კი ექიმები, ექთნები და სტუდენტები 9 აპრილის ბაღში შეიკრიბნენ და მოგვიანებით რუსთაველის გამზირზე გადაინაცვლეს. აქციაზე იმყოფებიან ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც. ამ დრომდე აქციის ორგანიზატორებს რუსთაველის გამზირზე შეკრებულთათვის სიტყვით არ მიუმართავთ, შესაბამისად უცნობია რა სამოქმედო გეგმა აქვთ საპროტესტო აქციის მონაწილეებს.